საქართველოს ჩემპიონატის მეორე ტური, main card. ეს ბრძოლა არ უნდა გამოგრჩეთ. ელგუჯა გოგია ოქტაგონზე მერუჟან პალიანის წინააღმდეგ გავა. პირველ ტურში ორივე მაგრად იჩხუბა. გოგიამ ილია ქარუხნიშვილს მძიმე ბრძოლაში აჯობა. პალიანმა თორნიკე ვარადაშვილს პირველივე რაუნდში მოუგო. ფოთის და ახალციხის საბრძოლო სკოლების დაპირისპირება, რომელში გამარჯვებულიც ჩემპიონობისკენ დიდ ნაბიჯს გადადგამს. 66 კილომდე კატეგორიაში ქამრის ბედი შეიძლება სწორედ აქ გადაწყდეს. ვიყურეთ 24 მარტს ევროპაბეთის Facebook-ის და პოპსპორტის YouTube-ის არხზე. მაგარი ბრძოლა იქნება.